მე არასოდეს არ მithქვამს გოგოსთვის მე შენ მიყვარხარ. მე ვუთხარი. ნუ მწერ რომ ბაღში აყვავდა ნუში, რომ მთაწმინდაზე ცა დაწვა თითქოს, რომ საქართველო ამ გაზაფხულში როგორც ყოველთვის წააგავს ხვითოს, რომ ორთაჭალამ ჩაიცვა თეთრი, რომ შენ ჩაიცვი კაბა ყვავილის, რომ მტკვარი ოხრავს როგორც ყოველთვის, როცა მეტეხის ახლოს ჩაივლის. წუხელ ვებრძოდი ცეცხლს და ურაგანს და საშინელი ბრძოლების ნისლში მე მომეჩვენა სადღაც ჩვენს უკან აელვებული იდგა თბილისი, ორთაჭალაში ყვაოდა ნუში, მთაწმინდის მთებზე მზე იწვა თითქოს და შენ ძვირფასო ამ გაზაფხულში როგორც ყოველთვის მოჰგავდი ხვითოს. ნუ მომწერ, ისიც ვიცი რა გვარი, ფერებით ყვავის თბილისი ახლა რომ ვიღაც დადის მინდვრებში ღამით და დილისათვის ამწვანებს ნასხლავს. მე ისიც ვიცი რომ კარგ ამინდებს მოაქვს გულების საამო ფეთქვა და თუ ბოლომდე ტყვიად ამინდობს, თუ გაზაფხულებს შევხვდებით ერთად, გეტყვი რომ მოვალ ბრძოლა ნახული და სიკვდილამდე შენთან დავრჩები, რომ ლამაზია მზე გაზაფხულის ბრძოლების შემდეგ მზე გამარჯვების.